სურა 77. მურსელათი. მოწყალე და მწყალობელი ალაჰის სახელით. ვფიცავ რიგით მოვლინებულთ, მქროლავთ სწრაფად და გამავრცელებელთ მძვინვარედ და განმსაზღვრელთ სწორად და გამოცხადების გადამცემთ მიტევებად თუ შეგონებად, რამეთუ თქვენთვის აღთქმული აუცილებლად აღსრულდება. აჰა, როცა ვარსკვლავები ჩაქრებიან და როცა ცა გაიპობა და როცა მთები ჩამოიშლება და როცა შუამავალთ დროგან საზღვრებად, რა დრომდეა გადავადებული გამიჯვნის დღემდე, რომ გამცნოს რას ნიშნავს გამიჯვნის დღე. ვაი იმათ მდგომარეობას, ვინც ის დღე ცრუდ შერაცხა, განა ჩვენ არ გავანადგურეთ წინა თაობები, მერე მივაყოლებთ თაობებს მათ შემდგომ მყოფთ, სწორედ რომ ასე შევმუსრავთ ცოდვილთ. ვაი იმათ მდგომარეობას, ვინც ის დღე ცრუდ შერაცხა, განა ჩვენ არ გავაჩინეთ უმნიშვნელო სითხისგან, შემდეგ იგი მოვათავსეთ საიმედო ადგილას დათქმულ დრომდე. ჩვენ სწორედ ასე დავაწესეთ და რა მშვენიერია ჩვენი განწესების ძალა. ვაი იმათ მდგომარეობას, ვინც ის დღე ცრუდ შერაცხა. განა ჩვენ არ დავადგინეთ დედამიწა სამყოფად ცოცხლებისთვის და მკვდრებისთვის და იქ დავადგინეთ მყარი, მაღალი მთები და დაგარწყლულეთ მტკნარი წყლით. ვაი იმათ მდგომარეობას, ვინც ის დღე ცრუდ შერაცხა. წადით იმასთან, რასაც ცრუდ რაცხავდით. წადით წყვდიადში, რომელიც სამ სვეტად აფრქვევს ბოლს, ის ვერც დაუჩრდილებს და ვერც ცეცხლისგან დაიცავს. რამეთუ იგი კოშკის მაგვარ ნაპერწკლებს ამოაფრქვევს, მწითურს, მსგავს აქლემისას, ვაი იმ დღეს ცრუდ შემრაცხველთ. ესაა დღე, როცა ვერ ილაპარაკებენ. მათ არ მიეცემათ ნება, რომ თავი იმართლონ. ვაი იმ დღეს ცრუდ შემრაცხველთ. ეს გამიჯვნის დღეა. ჩვენ შეგკრიბეთ თქვენც და თავდაპირველნიც. მაშ თუ მოგეძებნებათ რაიმე ხერხი, მე გამაცურეთ. ვაი იმ დღეს ცრუდ შემრაცხველთ. უეჭველად ჭეშმარიტი მორწმუნენი ჩრდილებში და წყაროებთან და ხეხილი, რასაც ისურვებენ, ჭამეთ და სვით შერგებულად ჯილდოთ თქვენი ღვაწლისთვის. უეჭველად ასე მივაგებთ კეთილის მქმნელთ. ვაი იმ დღეს ცრუდ შემრაცხველთ. ჭამეთ და დასტკბით კიდევ ცოტა ხანს, რამეთუ ცოდვილნი ხართ. ვაი იმ დღეს ცრუდ შემრაცხველთ. და როცა ეტყვიან მათ, წელში მოიხარეთ, არ იხრებიან წელში. ვაი იმ დღეს ცრუდ შემრაცხველთ. მაშ ამის შემდეგ რომელ სიტყვას ირწმუნებენ? სურა 77. მურსელათი. მოწყალე და მწყალობელი.